მოხერხდა შეხვედრა თავდაცვისამინისტროში, ვერ მოხერხდა შეხვედრა პრემიერის. მე ვფიქრობ, რომ ამ დონის დელეგაციასთან, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ადამიანებთან, რომლებიც არიან საქართველოს დეოკუპაციის მხარდამჭერნი და ამ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ხედავთ ყოველდღიურად პრაქტიკულად გადმოწევას ეგრეთ წოდებული საოკუპაციო საზღვრის, აი ამ ასეთი დონის დელეგაციის, ნუ მოდით ჩავთვალოთ, იგნორირება ნამდვილად არის ძალიან სერიოზული, ჩემი აზრით, პოლიტიკური შეცდომა. ამ ჯგუფმა, ამ ევროპარლამენტარებმა მოინახულეს ასევე ვანო მერაბიშვილი და არ ვიცი, შეიძლება ეს გახდა კიდეც ვინმეს გაღიზიანების მიზეზი.